ხილები არის კიდე ახალგაზრდა ნამყენები არ გაშენებული არის ყველაფერი, ზედა ფოთოლი აღარ აქვს. ეს არის 2 წლის ისა, ზარალი. 2 წელი. გან ერთ წელზე არ არის ლაპარაკი. ეს მკვებავებს იძახია მთავრობა და ეს მკვებავი რომ მოხსენ ჩვენ. ამას შეიძლება ხა ეს ამას არ თუშველს ეს მკვებავი. ეს არის წელს რომ მოესხა რა, ეს უნდა გაგადაჭირიყო და სამერმეცო კვიტი რა, რაც იყო აი ხა ახალგაზრდა ისენი აღარც ისენია უკვე. ვაფშე განადურებულია ეს ყველაფერი. აი სხვა ბაღები არის კიდე, ლუბოი ბაღში გადავიდეთ, ვნახოთ ახალგაზრდა ხილები, ფოთოლი არ აქვს, ხალხი არის დაღუპული უნდა რა. სულ განადგურებულია, სულ ხალხი მე საგარა იქა და ერთი წელი აღარ არის. ისიც სულ იმასაკენ ხალხი ნიო რაღაცები სულ გააფუჭა რა. არაფერი რო აღარ დარჩა და იმედი მქონდა აი რაღაცა 2 კაპიკი მეშოვა და ეგონა მილიონერი ვიყავი, დახმარებაც მომიხსენეს. გაიპოვნეს ჩემში რა. სულ გაუხრდა, სულ ასეთ 2 დღე სეტყვა იყო, 2 დღე. 2 დღე ცოტა ხო არ არის. მიწასთან არის გასწორებული ნიორი, წვანილი. თან ეგრეთი მე რა ვიცი ამ ხელა კაცი ვარ მე ეგრეთ სეტყვა მახსოვს კაცი რა აი რა. საშინელება. ბანკებიდან ვალები გოგამოტანილი რითი გადავიხადოთ? აჰა, გაიარ გამოიერეს სოფელში აღარავინ იცის. დახოცილები ვართ ხალხი. რითი რა გავაკეთოთ, ოჯახები რითი ვარჩი. რო შემოვედი სახლში, ესე იგი, ბაღი არა ჩანდა, აი ბაღი, აი ბაღი. ეს არა ორთქველთაც და დანახული, მაგრამ ბაღი არა ჩანდა, აი გეგონი ახალი მოთოვლილი არის და მიმიწა არა ჩანდა. აი დიდი სხილები და რომ ჩემ ცხოვრებაში ეგეთი სიტყვა რა ყოფილი. ეს სიტყვა ერთი. მერე კიდე მეორეც კიდე მოვიდა კიდე, რაც კიდე ცოტა ოდნავ კიდე რაღაცა შეეჩა და გადანარჩუნა მეორეც კიდე სუწურილი სიტყვა და ის იმაზე სკაცად დატოვებს. 180 ლარი ნაღდი გვითხრეს იმას და გერიცხება თუ ისა სოფლის მეურნეობის სამინისტროს განმავლობაში. ამ წლის საწყისიდან განთავისუფლდებით უწრებულად. ეს მოწმე სამიდან რა. დანარჩენს შეხვედრამ თუ ამოუგო გორიდან კომისიაო და ისინი შემოწმებენ რომ რა არის დაფუჭებული და რამე ისინი შეაფასებენ.